პადინგას გადაცემა ბიძინაშვილი ჩაწოდება გაგრძელდება იერში დარტყმა და 1-0 შესანიშნავი გოლი კიდევ ერთი ლამაზი გოლი გაიტანა გაგნიძემ ჯარიმოში დარტყმა რეალის და გარში 1-0 ბოლოს გაიტანა ეს გოლი ეს უკვე სივრცეების შევსება მორიგი ჩაწოდება სოლიდური ხდება გორელთა უპირატესობა კაპანაძე კარგი იყო ქუსლით, ხიფათი რომელიც შეიძლება დასრულდეს. რით დასრულდეს დილა? დილას დახტანკარიში. გორის დილა 1-0 დიახ. ო, აი ასე ფიქრობა ლუკა გუგეშაშვილისთვის.